მარჯობა. გამარჯობა ფოტოებო. ფოტოების გადაღება თუ შეიძლება, აი ხა. ოჯახი დაგლოსოთ, გილოსოთ ლანდელ დღეს. გამისვლა. გილოსოთ ლანდელ დღეს, სავარდას რაპორტებს. აი ხა. სამწელობა, კარგად ოფრობა წელი ოჯახის შემადგენლობით. მეუღლე ყავს. არა, ყავს მეუღლე. ჯერჯერობით ამ. 36 შვილთაშვილი ყავს. გაგიმარჯოს. მე აი დედაქალაქ და 50-ს გადაშორე. 97 წლისავა. გაგიმარჯოს. უდა კიდევ შევაწლო. შენ 10 წელს გადაშორე. რა გინდა ძენას? აი ხა. ფოტოების გადაღება თუ შეიძლება, რომ გადაგიღოთ რა იმ სოციალური სტილისტის ვიყენ. სულ არის ისაც. როგორ არ გიკაცოთ? შეიძლება ძნელი იქნება, მინდა რომ გადაგიღოთ.